შეერხის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. ახალ ამბებს 18 საათზე თამთასანი კიდე გაგაცნობთ. იქნება თუ არა ვანო მერაბიშვილი ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო სიის პირველი ნომერი. კულუარებში შინაგან საქმეთა მინისტრის შესაძლო დეპუტატობაზე საუბრობენ. მეცხრე არხის კითხვას მართულ გუნდში არც უარყოფენ და არც ადასტურებენ. ამბობენ, რომ არაფერია გამორიცხული. ნოდარ ჩაჩუა დაინტერესდა დღეს თემით და ისახლა პირდაპირ ეთერში ჩაგორთობა. ნოდარ, რა ინფორმაციის მოპოვება შეძელი? დიახ, ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ქვეყნის პირველი პოლიციელი შესაძლოა ნაციონალური მოძრაობის პირველი ნომერი გახდეს, აქტიურად მუსირებს უკვე რამდენიმე ბოლო რამდენიმე დღეა ქართულ პრესაში. ეს ინფორმაცია არ არის საფუძველს მოკლებული, რადგან შინაგან საქმეთა მინისტრი ვანო მერაბიშვილი ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში აქტიურად მონაწილეობს წინა საარჩევნო შეხვედრებში უკვე გაცხადებულ ნაციონალური მოძრაობის სავარაუდო კანდიდატებთან ერთად. ასევე ამ ინფორმაციის გადამოწმება ჩვენ პარლამენტში ვცადეთ დღეს, როგორც ყველაზე სტაჟიანი პარლამენტარი გიგი წერეთელი აცხადებს ამ ინფორმაციას. ის არ გამორიცხავს, თუმცა ამბობს, რომ მართველ გუნდში საარჩევნო სიასთან დაკავშირებით მუშაობა ჯერ ისევ მიმდინარეობს. ამ ინფორმაციას ასევე არ გამორიცხავენ თავად საპარლამენტო ოპოზიციაშიც. ისინი მიიჩნევენ, რომ თუკი ნაციონალური მოძრაობის მთავარი ლოზუნგი იქნება ის, რომ საქართველო კრიმინალის გარეშე და ასევე ქვეყნის უსაფრთხოება, მაშინ სწორედ ამ საკითხებთან და ამ მთავარ ლოზუნგთან ყველაზე კარგად შინაგან საქმეთა მინისტრი ვანო მერაბიშვილი ასოცირდება. მანამდე სხვებს ასახელებდნენ, ახლა ვანოს დაასახელებენ, მე რა შემდეგ კატეგორიულად ვერაფრის გამორიცხვა. არაფრის გამორიცხვა არ შეიძლება. ეს ნაწილი გაინტერესებს ყველაზე მეტად თქვენ ალბათ, ხო? კატეგორიულად გამორიცხვა. როგორ უნდა გამორიცხოთ რაიმე კატეგორიულად? მაგრამ მთავრის გზავნილი იქნება კრიმინალის შემცირება, კანონიერი ქურდების უცხოდ გაძევება თქვენგან და შემდეგ, მაშინ მე არ გამორიცხვა, რომ მართლა იყოს ვანო მერაბიშვილის ის პირველი ნომერი, იმიტომ რომ ის არის შინაგან საქმეთა მინისტრი და ეს პროცესები მასთან როგორც ჩანს მოსახლეობის თვალში ასოცირდება. ასევე პრესაში სახელდება სავარაუდო რაიონის თუ საიდან რომლის მაჟორიტარი დეპუტატიც იქნება ვანო მერაბიშვილი და ამ სავარაუდო რაიონად სახელდება გორი, ის რომ გორისადმი შინაგან საქმეთა მინისტრის ინტერესი საკმაოდ დიდია. ეს გამოჩნდა სულ რამდენიმე თვის წინაც, როცა შინაგან საქმეთა სამინისტრო მაიღო შეხება, ასე ვთქვათ, გორის ეროვნულ ნაკრებზე დილაზე და საკმაოდ ისეთი ძვირადღირებული ტრანსფერებიც კი განახორციელა ამ გუნდში, რაც თავად ამ გუნდის უკვე წარმატების საწინდარი გახდა. რაც შეეხება სიის პირველი ნომერი, საკმაოდ ინტერესო და მნიშვნელოვანია იმ შემთხვევაში, თუკი ნაციონალური მოძრაობა ოქტომბრის არჩევნებში პარლამენტში უმრავლესობით მოვა, მაშინ ნომერი პირველი და სიის პირველი ნომერი პარლამენტის თავმჯდომარე ხდება და ახალი კონსტიტუციით პარლამენტის თავმჯდომარეს თითქმის პრეზიდენტზე უფრო მეტი და პრეზიდენტთან გათანაბრებული უფლებები აქვს. ვანო მერაბიშვილის შესაძლო დეპუტატობაზე ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. პირდაპირ ეთერში გმადლობთ ნოდარ. და ცოტა ხნის წინ ცნობილი ხდება, რომ კონტროლის პალატამ კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიების სამართალდამრღვევებად ცნო. მოგელაძის სამსახურმა უკანონო შემოწირულობად მიიჩნია მომსახურება, რომელიც შეპესე მენეჯმენტ სერვისმა კოალიციის წევრ პარტიებს გაუწია. ბეჟაშვილის უწყებაში ფიქრობენ, რომ 476614 ლარის ოდენობის სარემონტო სამუშაოები მენეჯმენტ სერვისმა ქართული ოცნების რეგიონულ ოფისებში საკუთარი ხარჯებით ჩაატარა. კონტროლის პალატა კოალიციის წევრ პარტიებს მოუწოდებს, რომ შემომწირველს დასახელებული თანხა 5 დღეში დაუბრუნოს. საქმის მასალები მოგელოძის სამსახურმა უკვე გადაუგზავნა საქალაქო სასამართლოს. ხვალ, ღამის 12 საათზე ბიძინა ივანიშვილს ჯარიმის გადახდის ვადა ამოეწურება. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს სააპელაციო სასამართლომ 75 მილიონამდე ლარის ოდენობის ჯარიმა დააკისრა. ამ გადაწყვეტილებით მოსამართლემ კონტროლის პალატის ოქმები დააკმაყოფილა. მოგელოძის სამსახურმა ივანიშვილი ამომრჩევლების მოსყიდვასა და კერძო კომპანიების საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენებაში დაადანაშაულა. პროცედურის მიხედვით აღსრულების ეროვნულმა ბიურომ კოალიციის ლიდერს ნებაყოფლობით გადახდის 7-დღიანი ვადა მისცა, რომელიც ხვალ ამოეწურება. ვადის გასვლის შემდეგ კი იძულებითი აღსრულების პროცედურები იწყება. ბიძინა ივანიშვილმა უკვე განაცხადა, რომ ჯარიმას უკანონოდ მიიჩნევს და მის გადახდას არ აპირებს. ხელისუფლება ცრუობს. სალომე ზურაბიშვილი პრეზიდენტს ბაგრატის თემაზე პოლიტიკურ სპეკულაციაში ადანაშაულებს. საგანგებო წერილში ზურაბიშვილი ამბობს, რომ იუნესკოში არსებობს ორი ნუსხა: ერთი მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლების, რომელშიც ბაგრატი გელათთან ერთად არის შესული, და მეორე საფრთხეში მყოფი მემკვიდრეობის ძეგლთა სია. ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი ამტკიცებს, რომ ბაგრატი სწორედ ამ მეორე სიაში გადაჰყავთ. მიზეზი კი არასწორი და შეუთანხმებელი სარესტავრაციო სამუშაოებია. ზურაბიშვილი წერს, რომ მეორე სიიდან ძეგლს ორ შემთხვევაში იღებენ.
პირველი, თუ რესტავრაციის პროცესი გამოსწორებულია და მეორე, თუ იუნესკო ჩათვლის, რომ შეუქცევადი პროცესების გამო ძეგლის მსოფლიო ღირებულებას ვეღარ გადაარჩენს. ექსმინისტრი ვარაუდობს, რომ სწორედ ეს მეორე გზა ემუქრება ბაგრატის ტაძარს. ნაწყვეტი განცხადებიდან: ხვალინდელ სხდომაზე, რომელიც სანქტ-პეტერბურგშია დაგეგმილი, არ მოხდება ბაგრატის სიის ამოღება სიიდან. არა იმიტომ, რომ იუნესკო უცებეთ ახმება ხელისუფლების ხედვასა და მოქმედებას. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ იუნესკოსა და საერთაშორისო ინსტანციების კეთილი ნების გამოხატვა, რათა ჩვენი უგონურების მიუხედავად გელათი არ ჩახვეს ბაგრატის ბედს დავიწყებაში. ამიტომ იუნესკო მოითხოვს საქართველოსგან 2013 წლის თებერვლამდე შეიმუშავოს გეგმა, თუ როგორ გაიმიჯნოს გელათი ბაგრატისგან, რათა შეძლონ გელათის სიაში დატოვება, თუნდაც ბაგრატის გარიცხვის შემდეგ. ნათქვამია სალომე ზურაბიშვილის საგანგებო წერილში. შეგახსენებთ, რომ ხვალ უნდა გახდეს ცნობილი, დარჩება თუ არა ბაგრატი იუნესკოს სიაში. სანქტ-პეტერბურგში ორგანიზაციის სხდომაა ჩანიშნული. და დღის სხვა თემები: ახალციხის ქართული ოცნების ოფისის მეპატრონის ორთვიანი პატიმრობა შეუფარდეს. გიორგი მხჩიანის სასამართლო პროცესი ახალციხეში ცოტა ხნის წინ დასრულდა. ბრალდებულის ოჯახი გადაწყვეტილების გასაჩივრებას უახლოეს დღეებში აპირებს. დაცვის მხარე კი სასამართლოს დამატებით მტკიცებულებებს წარუდგენს. შეგახსენებთ, რომ მხჩიანი ორი დღის წინ დააკავეს და ბრალად კუთვნილი ოფისის უკანონო პრივატიზება წაუყენეს. გიორგი მხჩიანმა ფართი რამდენიმე წლის წინ არშად ჩახმახიანისგან შეიძინა. ჩვენი გადამღები ჯგუფი ჩახმახიანთან დაკავშირებას მთელი დღის განმავლობაში უშედეგო ცდილობდა, თუმცა ის არც სახლში იყო და არც სამსახურში. დაცვის მხარის განმარტებით გიორგი მხჩიანმა ოფისის პრივატიზაცია კანონის ფარგლებში მოახდინა. ახალციხის რაიონულმა სასამართლომ შეუფარდა დღეს აკვეთი გონისძიების სახით პატიმრობა. ხო, მიუხედავად იმისა, რომ მტკიცებულება არანაირი ისეთი არ ქონდა წარმოდგენილი პროკურატურას, რაც დადასტურებდა ამ პირის დამნაშავებას მოწმობის საქმეზე, მაგრამ ეს არ გაითვალისწინეს. ჩვენ შევთავაზეთ პროკურატურას გირაო 10000 ლარის ოდენობით, არ დათანხმდნენ რაზე დაც. დაახლოებით 10 წლის წინ შეიწყიდა ჩემმა შვილმა ეს ფართი და პრივატიზაცია გაუკეთა. შემდეგ კი ფართი გააქირავა სრულიად კანონიერად. ახლა გვედავებიან, რომ ჩვენ ამ ფართის გაქირავების უფლება არ გვქონდა. როდესაც ის გაწევდიან და ჩვენს პარტიაში და გადაწყვეტა ამ შენობის მოქირავებას, მაშინვე დაუწყეს პრობლემების შექმნა. მას ექმნებოდა პირადად რაიონის პოლიციის უფროსი სამველ პეტროსანი და გააფრთხილეს პირდაპირ, პიროვნებამ პირდაპირ გააფრთხილა, რომ თუ ოფისი გაიხსნებოდა, მას დააპატიმრებდნენ. სასამართლო პროცესი გაიმართა გორშიც. ქართული ოცნების წევრების სხდომა 3 ივლისამდე გადაიდო. ჯაბა ელიაშვილს, ელგუჯა მახარაშვილსა და აკაკი ელიაშვილს სამხედრო პოლიციელის გიორგი გლახოშვილის ცემაედებად ბრალად. დღევანდელ სხდომაზე ის პოლიციელები დაკითხეს, რომლებმაც ქართული ოცნების წევრების აყვანის პროცესში მიიღეს მონაწილეობა. დაკავებულების ადვოკატი ამბობს, რომ ქართული ოცნების წევრების დაპატიმრება ყველა პროცესუალური ნორმის დარღვევით მოხდა. დღევანდელმა პროცესმა აქციის ფონზე ჩაიარა. სასამართლოს შენობასთან ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ფრთამ კოალიციის წევრების დაკავების ფაქტი კიდევ ერთხელ გააპროტესტა და მოსამართლეს სამართლიანი გადაწყვეტილების გამოტანისკენ მოუწოდა. სასამართლოს მიერ დაიკითხა ბრალდების მხარის მიერ წარმოდგენილი ხუთი პირი, რომელთაც უშუალოდ მონაწილეობა მიიღეს საგამოძიებო მოქმედების ჩატარებაში. აღნიშნული პირების დაკითხვის შედეგად კიდევ ერთხელ ნათლად და მკაფიოდ დადასტურდა, რომ ჩემი დაკითხვის ხუთი პირები არიან სრულიად, ასე ვთქვათ, ტენდენციური და არაობიექტური და არასრულყოფილი გამოძიების მსხვერპლი. აკაკი და ჯაბა ელიაშვილები და ელგუჯა მახარაშვილი არიან პოლიტპატიმრები. ისინი დააკავეს მხოლოდ იმ მოტივით, რომ არიან თავისუფალ დემოკრატების წევრები და არიან ქართული ოცნების მხარდამჭერები. და დღეს რეალურად მოსამართლეს აქვს სრული იმის კომფორტი, რომ მიიღოს ობიექტური გადაწყვეტილება და განათავისუფლოს ეს ბიჭები. ქართული ოცნების გორის ახალგაზრდული ფრთა, როგორც ყველა სასამართლო პროცესს, დღესაც ჩვენი პატარა აქციით უერთდებით და მომხნევებთ ჩვენს ბიჭებს, მაგრამ დღეს უპრეცედენტო აქცია გვაქვს, რადგან ამდენი ახალგაზრდა და აქამდე არ გამოგვიყვანია და ასე ფართო მასშტაბიან არ დაგვიფიქსირებია ჩვენი აზრი. რატომ გაათავისუფლეს თერჯოლის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე? მევლუკ ბრეგაძე ორწლიანი მუშაობის შემდეგ დღეს არასათანადო საქმიანობაში დაადანაშაულეს და თანამდებობიდან მოხსნეს. გადაწყვეტილება საკრებულო მხმაურიანის ხდომის ფონზე მიიღო. თავად ბრეგაძე გაათავისუფლებას პოლიტიკური მოტივით ხსნის. ერთი კურისტი საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ ღიად განაცხადა, რომ თერჯოლის ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობის ნაწილს პოლიტიკური ნიშნით დევნის.
არაერთოვანი შესრულება, ეს არის სხვადასხვა გადაწყვეტილებები, რომელიც ბატონობრივმა მიიღო და მე ჩავხალი ასე მიზანშეწონილად საქართველოს უპირატესობის წინაშე დამისვა ბატონი ბევრი გრეგვატის თანამდებობიდან გადაღებების საკითხი. ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და ზედმეტია საუბარი იმაზე, რომ მე რაღაც არაჯეროვნად დასრულებდი სამსახურს. სამსახურში ალბათ მაგაცე ყველაზე ადრე მოვდიოდი და ყველაზე გვიან გავდიოდი და რაიონში არ არსებობს ხალხი, რომელთანაც მე შეხვედრა არ მქონდა. ქართულმა ოცნებამ ამომრჩევლების სიების გადამოწმება რაიონებშიც დაიწყო. ერთ-ერთი რაიონის საჩხერია, სადაც ბოლო მონაცემებით კარდაკარის პრინციპით უკვე 5000-ზე მეტი ამომრჩეველი გადამოწმდა. ქართული ოცნების წარმომადგენელთა მიერ საარჩევნო სიებში აღმოჩენილი ხარვეზები ამომრჩეველთა სიების დაზუსტების კომისიას გადაეგზავნება. საჩხერის რაიონში სიების გადამოწმება ორ კვირაში უნდა დასრულდეს. ფაქტიური აღდგის სამყოფელი. საპარლამენტო გრაფა. ძირითადი მიზანი არის გავიგოთ რაოდენობა ამომრჩევლების, რამდენი იქნება ამომრჩეველი, რომ არ უზუსტობა არ გაიპაროს სიაში და თქვათ არ გაყალბდეს არჩევნები. შეკვდა ესეთი ადამიანები, რომლებიც უკვე გარდაცვლილია, მაგრამ სიაში მაინც იმყოფება, ესე თქვათ, და სწორედ აი ესეთ ადამიანებზე ივსება ეს განცხადება, ოჯახის წევრები ასეთებენ ამ განცხადებას და მიმართავენ ბატონ მამუკა კაციდაძეს. კარდაკარ ამომრჩევლების სიებს ამოწმებს ამომრჩეველთა ლიგაც. მარტო ზუგდიდის საარჩევნო ოლქებში ორგანიზაციას 300-ზე მეტი კოორდინატორი ხავს. სხვადასხვა რაიონში გადამოწმებული სიების შედეგებს ლიგა ზუსტად ერთ თვეში გამოაქვეყნებს და ყველა დაინტერესებულ პირს მიაწვდის. თუ საერთოდ მიყავს ხელის ჩვენ ამომრჩეველთა ლიგამ ლავრად და ყველაზე ძიმე სიტუაცია. უნდობლობის ფაქტორი არის ძალიან მაღალი იმ კომისიის მიმართ, სახელმწიფო კომისიის მიმართ, რომელიც სახელმწიფომ შექმნა ეგრეთ წოდებული კაცთაცის კომისიის მიმართ და ამ წინასწარ ჩატარებული სამუშაოების შედეგად რაღაც ხარვეზები ჩვენ უკვე აღმოვაჩინეთ, რომელსაც უახლოეს დღეებში, როგორც კი გავა ჩვენი კარდაკარის კოორდინატორები ქუჩებში, ყოველ მე კვირაში ერთხელ დაახლოებით მაინც მივაწვით საზოგადოებას იმ ხარვეზების შესახებ. ჩვენ ვაპირებთ მეორე მძლავრი პროექტის განხორციელებას. ეს არის ბოლო დღეს სამდამკვირებლო მისია, სადაც 3700-ზე უბანზე ჩვენ გეგმავთ უკავდეთ ჩვენი დამკვირებელი, რომელიც დააკვირდება ხმის მიცემის, ხმის დათვლის და შემაჯამებელი ოქმების ფორმირების პროცესს. გოგონა, რომელმაც გონიო საროსკიპოში ტრაფიკინგის ფაქტები მედიით გაახმაურა, 100 ლარით დააჯარიმეს. სკანდალური ინტერვიუდან მალევა საროსკიპოს თანამშრომელი ხულიგნობის ბრალდებით დააკავეს და პოლიციელის მონათხრობის საფუძველზე გაასამართლეს. პროცესი ბათუმის საქალაქო სასამართლოში დღეს ჩატარდა, თუმცა სხდომაზე ბრალდებულს ადვოკატიც კი არ ჰყავდა. ნეტგაზეთისა და გაზეთ ბათუმელების ჟურნალისტი ეთერ თურაძე, რომელიც დღევანდელ პროცესს დაესწრო, ყვება, რომ მოსამართლეს განსაცდელისთვის ხულიგნობის ფაქტზე საერთოდ არ უკითხავს. ის მხოლოდ იმით დაინტერესდა, იყო თუ არა ბრალდებული მეძავი. შეგახსენეთ, რომ საროსკიპოს თანამშრომელმა წინა კვირას გაზეთ ბათუმელებსა და საინფორმაციო პორტალ ნეტგაზეთს ვრცელი ინტერვიუ მისცა და გონიოში გახსნილ საროსკიპოებში არსებულ ტრაფიკინგზე ისაუბრა. პოლიციელმა თქვა პროცესზე, რომ ეს იქნება დავაპატიმროთ ეს ქალი, რადგან ეს იყოს საჩვენებელი დასჯაო და მე მგონია, რომ ეს მართლაც საჩვენებელი დასჯა იყო იმ ადამიანის მიერ განხორციელებული, რომელიც ამხილა გოგონამ ტრაფიკინგში. სამოქალაქო ფრონტის ლიდერი ჯაბა ჯიშკარიანი ფეხბურთელ კახი კალაძის წინააღმდეგ შავი პიარის აგორებას აპროტესტებს. ჯიშკარიანი ამბობს, რომ მისთვის გასაგებია, რატომ ცდილობენ ნაციონალური არხები კალაძის წინააღმდეგ ბრძოლას. ჯიშკარიანის თქმით, კალაძე წარმატებული და ბევრი ახალგაზრდისთვის მისაბაძი ადამიანია, შესაბამისად მას არჩევნებზე ბევრი მხარდამჭერი აყოლება. თუმცა სახალხო ფრონტის ლიდერისთვის მიუღებელი და გაუგებარია ეგრეთ წოდებული ოპოზიციური პარტიების მიერ კალაძის წინააღმდეგ გაკეთებული ყველა განცხადება. მთელი ამ დროის მანძილზე ვერიდებოდით ჩვენ ახალგაზრდები მსგავსი განცხადებების გაკეთებას საჯაროდ, მაგრამ დღეს დადგა დრო ავიმაღლოთ ხმა, ვინაიდან ხელისუფლება ყველანაირი მეთოდით ცდილობს არამარტო კახი კალაძეს, არამედ ნებისმიერ განსხვავებულად მოაზროვნე ადამიანს, რომელსაც არ აქვს ჯერ კიდევ შელახული იმიჯი, რომელიც ჩაერთო პოლიტიკაში და უთხარ მიშას რეჟიმს, არა დასწამოს ცილი და ხალხის თვალში დააკნინოს, რაც ჩვენთვის არის ყოველდღიური მიუღებელი.
მასტკერიზე მართველი გუნდი ხვალ საკუთარ საკანონმდებლო ინიციატივას წარმოადგენს. ყველა ტელეარხი, ყველა საკაბელოზე ნაციონალური მოძრაობის მიერ მომზადებულ კანონპროექტს ბიუროს ხვალინდელ რიგარეშე სხდომაზე განიხილავენ. დღის ბოლოს დეპუტატები პარლამენტის თავმჯდომარესთან შეიკრიბებიან და დეტალებზე კონსულტაციებს გაივლიან. კონკრეტულად რა ჩაიწერება პროექტში უცნობია. ცნობილია მხოლოდ ის, რომ მას პავლე კუბლაშვილი და აკაკი მინაშვილი ამზადებენ. თუ მანამდე ხელისუფლება არასამთავრობოდა მედია ორგანიზაციების ინიციატივას არ ეთანხმებოდა, დღეს მართველ გუნდში ამბობენ, რომ ეგრეთ წოდებული მასტკერის პრინციპის დანერგვა ინფორმირებული არჩევანისთვის აუცილებელია. ახალი ინიციატივის მიხედვით ყველა საკაბელო ოპერატორი ვალდებული იქნება ყველა ტელევიზია საკუთარ პაკეტში ჩასვას. დღეს მიდის მუშაობა ამ ინიციატივის საბოლოო დეტალებზე. დღის მეორე ნახევარში გვექნება სამუშაო კონსულტაციები, სადაც უკვე საბოლოოდ დაზუსტდება, თუ როგორი სახით იქნება შემოტანილი ეს ინიციატივა. აქედან გამომდინარე, სავარაუდოდ ხვალ გვექნება კიდევ ერთი ბიუროს ხდომა, სადაც ინიციატივა ოფიციალურად დარეგისტრირდება. ამურჩეულს საარჩევნო პერიოდში ექნება შესაძლებლობა სხვადასხვა ტელეკომპანიის მიხედვით მიიღოს ალტერნატიული ინფორმაცია განსხვავებული ერთმანეთისგან და მერე თვითონ განსაჯოს და მიიღოს გადაწყვეტილება. ეს ნამდვილად ხელშეუწყობს პლურალისტური გარემოს შექმნას. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამ იდეას თავის დროზეც უჭერდით მხარს არასამთავრობოების თქვენ ინიციატივასაც, ჩვენ მიგვაჩნია, რომ დროული წინადადება იყო. მასტკერის პრინციპის დანერგვას მიესალმება ევროკავშირის ელჩიც. ფილიპ დიმიტროვე ამბობს, რომ ეს იქნება მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამომრჩეველთა მომზადების პროცესში. როგორც ჩანს, ამ თემაზე ხანგრძლივ დისკუსიებს წარმატებული წერტილი დაუსვეს, ამბობს დიპლომატი. ჩემთვის იმედის მომცემია ის ფაქტი, რომ არჩევნების პერიოდში მასტკერი და მასტოფერი დღის სინათლეს იხილავს. მე ამ გადაწყვეტილებას მივესალმები. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამომრჩეველთა მომზადების საკითხში. როგორც ჩანს, ხანგრძლივ დისკუსიებს ამ თემაზე წერტილი დაესვა. რაც შეეხება გლობალ ტივის დაყადაღების საკითხს, მე არ მაქვს სასამართლო გადაწყვეტილების კომენტირების უფლება. მთავარია, რომ საქართველოში არსებული ინსტიტუტების მიმართ ნდობა უნდა იყოს მაღალი და მდგრადი, კანონი უნდა აღსრულდეს. მარიონეტული რეჟიმი კრემლის პოზიციას ახმოვანებს. ასე აფასებს მართველი გუნდი აფხაზეთის დე-ფაქტო საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებას, რომ მიხელ სააკაშვილის პირობებში დიალოგს არ აწარმოებს. ნაციონალურ მოძრაობაში ფიქრობენ, რომ მსგავს ფრაზებს არაღიარებულ სამინისტროს რუსეთის ხელისუფლება კარნახობს. თუ რუსეთის მარიონეტებს ჩირიკბას ან სხვა ვინმეს კიდევ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში სურთ, რომ მოძებნონ პრაგმატული ლიდერები და თუ ისინი გულისხმობენ, რომ ეს პრაგმატიზმი არის საქართველოს მხრიდან უკანდახევა და თავისი ტერიტორიული მთლიანობის არაღიარება, ეხლა ასეთ ლიდერები უნდა ეძებოს, მაგრამ გარწმუნდით, რომ ასეთი ლიდერები საქართველოს ხელისუფლებაში ვერ მოვლენ. ახლა ის განცხადება, რომელიც დე-ფაქტო მინისტრმა გააკეთა მზადვართ დიალოგისთვის, თუმცა არა სააკაშვილის პრეზიდენტობის პირობებში, ამბობს ვიაჩესლავ ჩირიკბა. არაღიარებული მინისტრის განმარტებით დიალოგისთვის მას ისეთი პრაგმატული თანამოსაუბრეები სჭირდება, როგორებიც ბიძინა ივანიშვილი და ირაკლი ალასანია. ჩირიკბას ინტერვიუ იტალიურ ჟურნალ ლაიმში გამოქვეყნდა. დე-ფაქტო მინისტრის განმარტებით სხვა პრეზიდენტის შემთხვევაში იქნება ყველა შესაძლებლობა შეთანხმების მიღწევისთვის. ჩირიკბას ეს განცხადება არ გაჰყურებიათ ექსპერტებს. პოლიტოლოგების განმარტებით დე-ფაქტო აფხაზეთი აცნობს ბერებს, რომ საქართველოს ხელისუფლების შეცვლის შემდეგ დიალოგი ოფიციალურ თბილისთან აუცილებელი გახდება. მოულოდნელი იყო ზოგადად საზოგადოებისთვის, თორე ჩემთვის განსაკუთრებით ალასანიას ნაწილში არაფერი მოულოდნელი არ ყოფილა, იმიტომ რომ ჯერ კიდევ 2006 წელს იყო ნათქვამი მაღალ დონეზე ძალიან სოხუმში, რომ ჩვენ ვენდობით მხოლოდ ალასანიას. Ну, ასეთი მიდგომა ჰქონდათ, იმიტომ რომ მან რამდენჯერ სიტყვა მისცემ, რომ შეასრულა. შეიძლება ივანიშვილს თავისთავად რასაკვირველია, ივანიშვილიც ესე ვთქვათ, ახალი მისი პოლიტიკური ხედვა ხვალინდელი ქართულ აფხაზური ურთიერთობისა მისაღებია სოხუმში, როგორც ჩანს, და ამიტომაც გაცხადა ის რაც თქვა ჩირიკბა. ეს სერიოზული შეტყობინება ქართული ამორჩეულისათვის თუ და დევნილებისათვის პირველ რიგში, რომ ვისაც უნდა მართლა მოგვარდეს ქართულ-აფხაზური კონფლიქტი, ჩვენ უნდა აღვადგინოთ ოხური ურთიერთობები. ეს არის ბრწყინვალე ნაბიჯი დიალოგისა, სადაც ჩანს, რომ აფხაზებს ჩვენ უნდა საუბარი სურთ. სააკაშვილი, რა ხან ოსებისა და აფხაზების მიერ აღიქმება, როგორც 2008 წლის კონფლიქტის ერთ-ერთი იმპულსი, ამიტომ მათთვის სააკაშვილის ადმინისტრაციის შეცვლა ყველა შემთხვევაში მისაღებია, მით უმეტეს თუ კი მეორე ალტერნატივად არის ისეთი ძალები, სადაც ურევია მაგალითად ალასანია.
ამერიკის საელჩოს თანამშრომელთა ვიზიტი აფხაზეთში აფხაზეთის დე-ფაქტო საგარეო საქმეთა სამინისტროს საკუთარ ვებგვერდზე დიპლომატების მიღების შესახებ ინფორმაციას აქვეყნებს. ამ განცხადების მიხედვით საელჩოს თანამშრომლებს სურდათ გაერკვიათ შესაძლებელია თუ არა გალსა და სოხუმში ორი სასწავლო რესურს ცენტრის ამერიკული კუთხის გახსნა. ცნობილია, რომ ეს ცენტრი ადგილობრივებს მასალებს ინგლისურ ენაზე მიაწვდეს. დე-ფაქტო საგარეო უწყების ვებგვერდზე სოხუმში ჩასული სტუმრების გვარებიც არის მითითებული და წერია, რომ მათთან სტუმრად პოლიტიკურ საკითხებში საელჩოს ორი თანამშრომელი. ასევე ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს წარმომადგენელი იმყოფებოდა. ყავა სიგარეტი და მზესუმზირა ნათია მოგელაძეს ქართული ოცნების ახალგაზრდულ მაფრთან კონტროლის პალატასთან დღეს სიმბოლური აქცია ჩაატარა. ახალგაზრდა აქტივისტებმა ბეჟაშვილის უწყების წინ პალათი მიიტანეს, სადაც მათივე თქმით ჭორაობისთვის საჭირო ატრიბუტები ჩააწყვეს. ამ ფორმით აქციის მონაწილეებმა სატელიტური თეფშების დაყადაღება გააპროტესტეს და მოგელაძის სამსახური უკანონო ოქმების შედგენაში დაადანაშაულეს. ახალგაზრდული ფრთის წევრების განმარტებით თეფშების დაყადაღებაზე კონტროლის პალატის მიერ მომზადებული ოქმი იურიდიული მტკიცებულებების ნაცვლად ჭორებზე იყო აგებული. ეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთა მოვიდა კონტროლის პალატასთან, იგივე ჭორების პალატასთან, რამეთუ თუ გააპროტესტოს მათი გადაწყვეტილებები, რომელიც დაფუძნებულია არა რეალურ იურიდიულ ფაქტებზე და დოკუმენტაციაზე, არამედ ჭორების დონეზე მიღებული გადაწყვეტილებების ერთობა არის დღეს კონტროლის პალატის მიერ მიღებული გადაწყვეტილება. ხალბატონ მოგელაძეს მოუტანეთ საჩუქრად ყავა, კარტი, მზესუმზირა, მანიკურები და სხვა ისეთი საჭორავ ატრიბუტიკა, რომ მან განაგზოს თავის საქმიანობა და ამით ჩვენ ახალგაზრდები ვაფიქსირებთ ჩვენს დამოკიდებულებას კონტროლის პალატის მიმართ. რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში უბრუნდებით. ყვარლის მოსახლეობა კუდიგორისა და ჭავჭავაძის ქუჩებზე ხეების მასიურ გაჩეხვას აპროტესტებს. ადგილობრივები ამბობენ, რომ რამდენიმე დღეა ჭადრის, ცაცხვისა და ნაძვის უნიკალური ჯიშის ხეების მოჭრა ქალაქის ცენტრალურ უბნებში ინტენსიურად მიმდინარეობს. ადგილობრივი ხელისუფლება ამ ფაქტს ყვარლის სარეაბილიტაციო პროექტთან აკავშირებს და აცხადებს, რომ მოჭრილი ხეების ადგილზე დახურული სანიაღვრე არხები უნდა მოეწყოს. რაც ფული ვიხარჯება ყვარლის სილამაზეზე, ეს ხეების მოჭრა იქნება, იტმების გაკეთება თუ რაღაცა, ძალიან სასიხარულოა ყველაფერი, მაგრამ ხალხი ვართმშიერი, ჩვენ მოსახლეობა თვითონ არ გვაინტერესებს, არ გვახარებს ეს სილამაზე, მეტი ტირხავს, მაგიტომ რომ ჯერ ჩვენზე იზრუნებს. ცენტრალურ გზაზე რო იგლიჯება და ფუჭდება და იჭრება ეს ხეები, ეს არის კატასტროფა ყვარლებისათვის და საყვალე ადამიანებისათვის. იმის გულისთვის, რომ ეს იყო ულამაზესი ქუჩა. დახურული არხები კეთდება თავის გარმუშებებით და ეს ხეები ფაქტიურად ფესვების ადგილას ვერ ჩავდეთ. ამიტომ იძულებულები ვიყავით, რომ მოხდარიყო მოხეების მოჭრა და ამოძირფა. დაბინძურებული და გადათხრილი ურეკის სანაპირო ზოლი პრეზიდენტის დაპირებიდან ორი კვირის შემდეგ ადგილობრივები ამბობენ, რომ ბულვარის გასაშენებლად სამუშაოები ჯერ ისევ არ დაწყებულა. მათი მტკიცებით სამუშაოების ნაცვლად ადგილზე მხოლოდ ადგილზე პირიქით ტერიტორია კიდევ უფრო დანაგვიანდა და განადგურდა. დაახლოებით 2 კილომეტრიანი ბულვარის მშენებლობა ჯერ მხოლოდ 300 მეტრამდე სანაპირო ნაწილის მოხრეშით შემოიფარგლება. ადგილზე ერთი ტრაქტორი მუშაობს, რომელიც დღეს მეცხრე არხის გადამღები ჯგუფის მისვლის შემდეგ გამოჩნდა. შეგახსენებთ, რომ ორი კვირის წინ პრეზიდენტმა განა ცხადა, რომ ურეკში ბულვარის სამშენებლო სამუშაოები დაიწყებოდა. მიშარო იყო ჩამოსული, თქვა რომ ბულვარი დაიხსნება, მაგრამ შემდეგ იმის შემდეგ ხან ერთი ტრაქტორი მოდის, ხან ერთი მანქანა მოდის, გადათხარეს პლიაჟი იმისთვის, რომ დამშენებლებმა გზაყვალი აუბნიონ და წავიდნენ ან ბათუმში, ან სადმე. ასე მდგომარეობა და ახლა ერთი ტრაქტორი მუშაობს, თვითონაც კარგად ნახავდით მაგას. მეტი არაფერი არ კეთდება მათ. შენებლობა სულ არა, დაფუგნეს, მიფუგნეს, მოფუგნეს და დატიეს. ზღვას ზღვისფერი დაკარგულია ქელფერი. დამშენებელი რო შემოვიდეს, პლიაჟზე ვერ გავა. გასუფთავდა პლიაჟი, ამაღლდა ბულვარს აკეთებენ და ხალხს შეუძლია მოვიდეს თავისუფლად და დაისვენოს და გაერთოს. განათლების სამინისტრო ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის მზად არის. ეს განცხადება დღეს დიმიტრი შაშკიდმა მთავრობის ხდომაზე გააკეთა. მინისტრის განმარტებით საგამოცდო ტესტები დიდი ბრიტანეთიდან უკვე ჩამოიტანეს და შინაგან საქმეთა სამინისტროს რაიონულ განყოფილებებში განათავსეს. ერთიანი ეროვნული გამოცდები 28 ივნისს უნდა დაიწყოს. ჩვენ როგორ დავპირდით საზოგადოებას, აგვისტოს ბოლომდე აუცილებლად გამოაქვეყნებს ყველა შედეგებს, თუ ადრე ეს ხდებოდა ოქტომბერში და საკმაოდ ბევრი ნერვიულობა იყო ამასთან დაკავშირებით, წელს პირველად უკვე აგვისტოს არ გადავაცილებთ გრანტის განაწილების და საერთო შედეგების გამოქვეყნებას.
და გამოშვებას უცხოეთ ის ახალი ამბავით განვაგზავნოთ ევროკავშირი ეგვიპტის პრეზიდენტად მოჰამედ მორსის არჩევას მიესალმება და ეგვიპტელ ხალხს არჩევნების დემოკრატიულად ჩატარებას ულოცავს. ეგვიპტის პოლიტიკურ მოვლენებზე კომენტარი საგარეო საქმეთა მინისტრებმა ლუქსემბურგში მიმდინარე მინისტერიალზე გააკეთეს. ევროპელმა დიპლომატებმა ახალ პრეზიდენტს დემოკრატიული პროცესის გაგრძელებისკენ მოუწოდეს და ეგვიპტესთან თანამშრომლობის სურვილი გამოთქვეს. მოჰამედ მორსი მუბარაკის 30-წლიანი მმართველობის შემდეგ ეგვიპტის პირველი დემოკრატიული გზით არჩეული პრეზიდენტი გახდა. Democratic process and we wish well. ეგვიპტელ ხალხს დემოკრატიული პროცესის მშვიდობიანად ჩატარებას ულოცავთ. ახალ პრეზიდენტს კი წარმატებებს უსურვებთ. ეგვიპტის მეგობრებისთვის აქ ევროპასა და დიდ ბრიტანეთში მნიშვნელოვანია ეგვიპტეში გამჭვირვალე დემოკრატიული პროცესი და ის, რომ პრეზიდენტმა პირობა შეასრულოს და განსაკუთრებით დაიცვას ხალხთა და რელიგიური უმცირესობების უფლებები. Es geht darum, dass der demokratische Transformation. მნიშვნელოვანია, რომ ეგვიპტეში დემოკრატიული ტრანსფორმაციის პროცესი გაგრძელდეს. ჯერა, რომ ახალი პრეზიდენტი დემოკრატიისა და პლურალიზმის გზას გააგრძელებს. მივესალმები პრეზიდენტის განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ მას სურს ყველა ეგვიპტელისა და რელიგიური ჯგუფის პრეზიდენტი იყოს. ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები ლუქსემბურგში სირიის წინააღმდეგ სანქციების გასამკაცრებლად შეიკრიბდნენ. ევროპელმა დიპლომატებმა სირიის მიერ თურქული ავიაგამანადგურებლის ჩამოგდების ფაქტი ერთხმად დაგმეს. თურქეთს კი თავის შეკავება ურჩიეს. ოფიციალური ანკარა ამტკიცებს, რომ სამხედრო თვითმფრინავი საერთაშორისო საჰაერო სივრცეში იმყოფებოდა, როდესაც სირიელმა სამხედროებმა ჩამოაგდეს. ამ ინციდენტის განსახილველად თურქეთის მოთხოვნით ხვალ ნატო საბჭოს სხდომაა დაგეგმილი. სამხრეთ კორეაში სეული ვაშინგტონის ერთობლივი წრწნის დროს ამერიკელმა სამხედროებმა ჩრდილო კორეის დროშა სამიზნედ გამოიყენეს. ავიაგამანადგურებლებმა მთის ფერდობი დაბომბეს, სადაც ფხენიანის ეროვნული სიმბოლიკა იყო გამოსახული. მომხდარ ჩრდილო კორეა პროვოკაცია დაფასებს. კორეის ომის 62 წლის თავთან დაკავშირებით სამხრეთ კორეაში ფართომასშტაბიანი სამხედრო სწავლება მიმდინარეობს. წრწნაში 3000-ზე მეტი სამხედრო, 39 საბრძოლო ხომალდი და 27 სამხედრო თვითმფრინავია ჩართული. ეს წრთნა რეალურ საბრძოლო პირობებთან მაქსიმალურად არის მიახლოვებული. ეს არის კომბინირებული სწავლება, სადაც სადესანტო ჯგუფი მონაწილეობს. პროვოკაციის შემთხვევაში ეს ადეკვატურ პასუხს გავცემთ. კოლორადო შტატში ხანძარი უკონტროლო გახდა. სტიქიის ზონიდან უკვე 11000 ადამიანია გაყვანილი. ცეცხლის გავრცელება ძლიერი სიცხე და ქარის უწყობს ხელს. ხანძარი პოპულარულ საზაფხულო ბანაკს პაიკი პიქსაც ემუქრება. ამ დროისთვის ცეცხლმა 1000-ზე მეტი ჰექტარი ტყის ფარდობი გაანადგურა. კოლორადო შტატში ხანძრის 8 კერაა დაფიქსირებული. ლონდონის აუქციონზე მაჰათმა განდის პირადი დოკუმენტები გაიყიდება. წერილები, უძველესი ნივთები და ფოტოები ინდოეთის ლიდერის სამხრეთ აფრიკაში ყოფნის პერიოდს უკავშირდება. წლების განმავლობაში ეს დოკუმენტები განდის მეგობრების ოჯახებში ინახებოდა. პირადი ნივთები აუქციონზე სავარაუდოდ მილიონ დოლარად გაიყიდება. და გამოშვების ბოლოს მარლენე გუტიას შემოქმედებითი საღამო მარჯანიშვილის თეატრში დღეს საღამო საქართველოს დამსახურებულ არტისტ ვარსკვლავს გაუხსნიან. მანამდე კი სცენაზე რეჟისორ ნიკოლოზ ლუარსაბიშვილის მონოსპექტაკლს წარმოადგენენ სახელწოდებით კრეპის უკანასკნელი ფირი. ნაჩვენები იქნება ასევე სცენა ლევან წულაძის სპექტაკლ დეკამერონიდანაც. მარლენე გუტია 45 წელია ქართული თეატრის სცენაზე, ამას თეატრსა და კინოში 80-მდე როლი აქვს ნათამაშები. და ეს უფრო მეტი პასუხისგებლობაა, მეტი, უფრო მეტი პასუხისგებლობა ჩემი ერისა და ქართველი ხალხის წინაშე. მადლობის მეტი მე არაფერი არ მეთქმი. ასეთი იყო ახალი ამბები 18 საათისთვის. მე გემშვიდობებით, თუმცა არ გადართოთ, 21 საათზე უკვე პირდაპირ ეთერში მთავარი საინფორმაციო გამოშვება ბრუნდება.